ქალაქში ეზოების მონიტორინგის პროცესი მშვიდად მიმდინარეობს. ზედამხედველობის სამსახური ცენტრალურ ქუჩებსა და ეზოებში უკანონოდ შემოღობილდა ამხანაგობის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთზე მდებარე ნაგებობების აღებას უკვე მეორე კვირა აწარმოებს. სამსახურის წარმომადგენლების გაფრთხილების შემდეგ ქალაქში პროცესი აქტიურად დაიწყო და ამ დრომდე უპრობლემოდ გრძელდება. სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით ახალი ინიციატივის განხორციელება მშვიდად მიმდინარეობს. რაც შეეხება მოსახლეობის მხრიდან წინააღმდეგობის გაწევას ან ვადების გადაცილებას, მსგავსი შემთხვევა ჯერ არ დაფიქსირებულა. ზედამხედველობის სამსახური ეზოების მონიტორინგს მერვე მიკრორაიონის შემდეგ 21 მიკრორაიონში გეგმავს და ეტაპობრივად მთელს ქალაქს მოიცავს. იყო რაღაცა სამუშაო პროცესებში გართულებები, მაგრამ სერიოზული არაფერი. ჩვენ როგორც გქონდა გეგმა, ფაქტობრივად ზუსტად ისე მიდის ყველაფერი. დაჯარიმების ფაქტი ჯერ არ დაფიქსირებულა, საბედნიეროდ არ ყოფილა ესეთი შემთხვევა. ჩვენს მიერ მიცემული ვადები არის რამოდენიმე მოქალაქემ, ვინც გადააცილა, მაგრამ არა იმიტომ, რომ არ გემორჩილება და არ ემორჩილება კანონს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ მეტი დრო დასჭირდათ მათი სამართალდარღვევის აღმოსაფრულად, ჩვენ რა თქმა უნდა გაგებით მოვეკიდეთ.